ავტომობილებს ხშირად უწოდებენ ოთხბორბლიან ხელოვნების ნიმუშებს და ეს მართლაც ასე არის. სარბოლო მანქანების შექმნაზე დაუღალავად შრომობენ ნიჭიერი დიზაინერები და ინჟინრები. მართალია ზოგჯერ მათი ნამუშევარი ვერ ამართლებს იმედებს, თუმცა ზოგჯერ ნამდვილ შედევრებსაც ვიღებთ. Აუქციონებზე ავტომობილის ფას ბევრი რამ განსაზღვრავს, თუმცა მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ავტომობილის ისტორია და მისი სარბოლო მიღწევებია. Ისტორიაში ყველაზე ძვირადღირებული ავტომობილი, რომელიც აუქციონზე უდესმე გაყიდულა, Mercedes 300 SLR-ია, რომლის ფასმა $142 მილიონი შეადგინა. Unehautis Coupe Formula 1-ის ბოლიდის W116 არის ბაზაზე აგებული და მსოფლიოში ასეთი სულ 2 ეგზემპლარი არსებობს. ეს ავტომობილი 8 ცილინდრიანი სარბოლო ძრავითა აღჭურვილი, რომელსაც 120 კმ/სთ მაქსიმალური სიჩქარის განვითარება შეუძლია და თავის დროზე 300 SLR-ი მსოფლიოში ყველაზე სწრაფი ავტომობილიც იყო. Რომელსაც მოგებული აქვს მილე მილიას ლეგენდარული რბოლა. Რეიტინგში მეორე ადგილზე 1962 წლის Ferrari 250 GTO, რომელიც აუქციონზე $11,700,000 გაიყიდა. ბუნებაში ამ ავტომობილის სულ 29 ეგზემპლარი არსებობს და ყოველი მათგანი ერთმანეთისგან განსხვავებულია. ავტომობილი Ferrari-ის 12 ცილინდრიანი ძრავითა აღჭურვილი, რომელიც 300 ხენის ძალას გამოემუშავებს და მუსიკალური ინსტრუმენტივი ჟღერს. მესამე ადგილსაც Ferrari 250 GTO იკავებს, რომელიც აუქციონზე $48,500,000 გაიყიდა. კონკრეტულად ამ მოდელს მოგებული აქვს GT-ის, Le Mans-ის და Tour de France-ის რბოლები, რის გამოც ის განსაკუთრებით ძვირად ფასობს აუქციონზე. მეოთხე ადგილზეც აგრეთვე 250 GTO ხვდება, რომელიც აუქციონების ჩემპიონად შეიძლება ჩაითვალოს. უშუალოდ ეს ავტომობილი 2014 წელს გაიყიდა და მისმა ფასმა $38 მილიონს გადააჭარბა. ისტორიაში ყველაზე ძვირადღირებული ავტომობილების რეიტინგს Ferrari 325 Sport Scaglietti გვასრულებთ, რომელსაც Targa Florios და Nürburgring-ის რბოლები აქვს მოგებული. ამ ექსტრავაგანტური ავტომობილის შეფასება 2016 წელს $35,700,000 მიაღწია. ის 12 ცილინდრიანი სარბოლო ძრავითა აღჭურვილი, რომელიც 1957 წელს 390 ხენის ძალას გამოემუშავებდა, რაც მაშინ უბრალოდ რეკორდული მაჩვენებელი იყო.